ალბათ განსაკუთრებულ პიარ ტექნოლოგიას თუ გამოვაკლეთ, რაც ბუნებრივია, საკმაოდ მაღალ ხარისხში აყვანილი მსოფლიოში და შესაბამისად ტექნოლოგიაზე ხელი მიუწყდება ყველას, რომ რაღაც ეს სურათი, რომელიც დავინახეთ პომპეზური ოფისი და შესაბამისად ეს გასაგებია, რომ მატერიალურ შესაძლებლობის შემთხვევაში ეს აგებადია, მაგრამ მთავარი სურათი რაც იყო, რამდენად ხელისუფლებას 12 წლის თავზე შეუძლია კარგად და საფუძვლიანად შეაჯამოს თავისი გამვლილი წლები დამსახურებები, ასევე აღიაროს გარკვეული ხარვეზები ან ცნობები და ილაპარაკოს მომავალ გეგმებზე. ეს პრაქტიკულად არ იყო, პრაქტიკულად საერთოდ არ იყო, არ გადაჭარბების გარეშე საერთოდ არ იყო გამოსვლებში რა მიღწევები ქონდა, გარდა იმისა, რომ დავამარცხეთ სისხლიანის 9 წლის მართველები, გადავედით ახალ ეტაპზე და რეალურად რა შეიქმნა ამ ქვეყანაში. ილუზორული დავამარცხეთ სიღარიბის გარდა და ზოგადად GDP ეკონომიკა გაიზარდა, რომელიც ძალიან ზოგადი ციფრებია და ნაწილში დაპირებაც არ ყოფილა. არა, ამას შეჯამებაში შეიძლება თქვა, რომ ეკონომიკა გაიზარდა, მაგრამ როდესაც გადავხედავ ჩვენ რეალურ მაჩვენებლებს საზოგადოებაში, იმ ხალხი, რომელსაც სტატისტიკურად ქვია, რომ სიღარიბე დაძლია, რამდენად რეალურ სიღარიბეში ცხოვრობს, იმიტომ რომ სიღარიბის დავაზუსტებ რას გულისხმობდი, აი რაც თქვენ ახლა სფერო მოხაზეთ, მაგ ნაწილში ივანიშვილს აღარ გაუწია დაპირებები. აი ამ გამოსვლის დროს, ანუ ეს საკითხი მთლიანად იყო ჩახსნილი. რატომ, როგორ ფიქრობთ? აი იმიტომ რომ პრინციპში ერთი ახსნა აქვს ამას, რომ სასაუბრო ბევრი არ არის, იმიტომ რომ არ შეიძლება დღეს მართულობის მე-12 წელს ისაუბრო მაგალითად ჯანდაცვის რეფორმაზე, რომელიც 2013-14 წლის დამსახურება იყო. ისაუბრო ისეთ მიღწევებზე, რომლის შემოქმედები დღეს შენ გვერდზე აღარ არიან, ან შენ გეწინააღმდეგებია. ისაუბრო მაგალითად კოვიდის ეფექტურ მართულობაზე, განსაკუთრებით პირველ პერიოდში, როცა არც ერთი მაშინდელი კოვიდის, ისე ვთქვათ, თავრობა მის გვერდზე აღარ. ანუ რეალურად მათ ნაკლები აქვს ისაუბრო, ერთადერთი სტატისტიკური ციფრები, რა თქმა უნდა, არის გაზრდილი ეკონომიკას, მაგრამ კიდევ ერთხელ, ეკონომიკა თუ ისდება სურნიშნავს ადამიანის საცხოვრება იცვლება, ამას ჩვენ ხედავ და ეს ძალიან ადვილად შესამჩნევია, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ სიღარიბე დაძლია სტატისტიკურ იმ ადამიანს, რომელსაც $300 ლარზე მცირედით მე 301 ლარი აქვს პირობითად შემოსავალი, მაგრამ ჩვენ ხვდებით, რომ ეს არის მხოლოდ სტატისტიკური მონაცემები და არაფერი სხვა, და იმიტომ რომ ეს საზომებიც არასწორია. ანუ სასაუბრო არაფერი არ იყო და კიდევ უფრო ცუდი არის ის, როდესაც მთელი პროგნოზი, ასე ვთქვათ, ესეთი მძლავრი პარტიის, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს, რომელსაც 60%-იანი ხარდაჭერა აქვს ქვეყანაში, მე ასე ვთქვათ, მათ სიტყვებს ვიმეორებ, მათ არ აქვს სათქმელი რას გააკეთებენ გარდა იმისა, რომ ყველას დაგუჭერენ, ანუ ყველა ნაცები ვარ და ყველა დასაჭერები ვარ, იმიტომ რომ აქამდე ვერ დაგუჭირეს, ანუ ამაშიც ვერ ვარგოდენ თურმე. ყოველ შემთხვევაში ეს იყო მათი აღიარება, აქამდე ვერ დაგუჭირეს და ეხლა დაიჭერენ ყველას, იმიტომ რომ მათთვის ადვილია ყველას დაარქვან ნაცი, იმიტომ რომ ნაცი თუ იქნება, მათთვის ოპონირებაც კი აღარ იქნება საჭირო, იმიტომ რომ მათ ამორჩეულოს, მათ ხარდაჭერს არგუმენტი არ ძია. ანუ ძალიან მარტივი სქემა იყო, პლუს ყველაზე ცუდი რაც არის და რაც მე ფიქრობ, რომ არამკუბრო ცუდია და მათ სისუსტეზე ლაპარაკს, არამედ საუბროს იმაზე, რომ ისინი საშიშები არიან ქართული სახელმწიფოსთვის, როდესაც შენ არა გაქვს არაფერი სათქმელი, იგონებ წერს ეს ილუზორული ბოროტება, რომელიც შექმნილია, რომელიც თავის თავსაც ეწინააღმდეგებიან, მაგრამ ამას არ ჩაუღმავდეთ, რაღაც ერთგვარი გლობალური ომის პარტია, რომელიც ვერავინ ვერ გაიგო და თუ მსოფლიო ვთქვათ სისტემაში დავძებნით ამას გლობალურ ომის პარტიას, მხოლოდ ქართული ოცნების ხელმძღვანელებს ხედავთ, რომელიც ამაზე საუბრობენ და უბრალოდ სხვა განმარტება ამისი არ იძებნება. და გამოდის, რომ აი ამ დავაზუსტებ ვიკიპედიას, ვიკიპედიას გუგლში ან სადაც არ უნდა მოძებნოთ, შობაო ქართული სისტემაში უბრალოდ არავინ არ იცის ხომ რა არის გლობალური ომის პარტია. კანტული ოცნება. მხოლოდ მას კონტექსტში. ზუსტად ეგ არის და აქედან გამომდინარე საშიში რატომ არის ის, როდესაც ესე ილუზორულ ან გჯერა და ამას ებრძვი, ასე ვთქვათ, უხილავ მტერს, რომელიც რეალურად სხვა მტრები ყავს და სხვა გამოწვევები გვაქვს ქვეყანაში და ჩვენ ვერძვით რაღაცას უხილავ მტერს, ეს ერთისხრივ თუ გჯერა ძალიან საშია, როცა ხელისუფლებას ამიჯერა და თუ არ ჯერა და გვატყუოს არანაკლები საშიში, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ყურადღების გადატანა უნდა რაღაცა საფრთხეების წინააღმდეგ ჩვენი ბრძოლაში, რომელიც ასევე ძალიან არაჯანსაღია ქვეყნის მართლობისთვის და ნუ მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის ყველაზე ძიმე ის იყო, რომ აქამდე მივიდა ქართული ოცნება, რომელსაც დღესაც შემიძლია თქვა, რომ წლები ჰქონდა ძალიან წარმატებული დემოკრატიული გარდაქმნების, გარღვევების ბევრ საკითხებში, სოციალური პოლიტიკების, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა ის წარმატება პრაქტიკულად უკან დააბრუნეს და არც ერთი პრაქტიკულად ადამიანი, ვინც ამ მიღწევების შემოქმედი იყო, მათთან ერთად დღეს აღარა. აი ეს ძალიან საინტერესოა, მეორედ ახსენეთ უკვე, ხო? აი რაღაც რაც მაგალითად რაც გაკეთდა ჯანდაცვაში, ხო? რომლითაც ბევრმა ადამიანმა ისარგებლა, რა ვიცი, ბევრი სიცოცხლე გადარჩა. იყო რაღაც ნაბიჯები გადადგმული, რომელიც აბსოლუტურად უკანმოტრიალდა, ანუ ყველა ფერზე ხაზი არის გადასმული, ხო? მათ შორის აქედან გამომდინარე აღარ არიან, როგორც თქვენს თქვით, ის ადამიანები, რომლებიც ამ საქმეებს აკეთებდნენ წლების განმავლობაში. აი საინტერესოა ამომრჩეველზე როგორ აისახება ეს. თქვენი აზრით, რა ტიპის ამომრჩეველი დარჩა ახლა ქართულ ოცნებას? ის
პროდასალური შეხედულებების ხალხი, ვინც იყო წლების განმავლობაში ქართულოცნებაში, ის აღარ არის იქ. აბსოლუტურად სტერილური გახადა ეს პარტია ივანიშვილმა, ხო? აი ამორჩეველის განწყობაზე რა გავლენას ახდენს ის? აი მაგალითად პროდასავლელი წარმომადგენელი, რომელიც ქართულოცნებაში იყავით, ახლა იქ არ ხართ, მაგრამ ამორჩეველს რა მოსდის ასე ჩა? არ ვიცი, ამორჩეველზე ძნელი საქმეა, მე ფიქრობ, რომ მათ მნიშვნელოვნად დაკარგეს ის ამორჩეველი, რომელიც მათ როგორც პროდასავლურ და რეფორმისტულ პარტიას ხედავდა, რომელიც ცვლილებებისა და ბევრი ჰუმანური ნაბიჯის ავტორი იყო, მათ შორის შეიძლება არასრულწლოვანთა სისხლსამართლის კოდექსში შეიძლება იყოს ან ჯანდაცვის რეფორმა, სოფლის მეურნეობის დახმარება. ბევრი რამ არ მინდა ხო მათ რეკლამაში გადავიდე, მაგრამ რეალურად ეს იყო. მაგრამ ხალხი, რომელიც ამას უჭერდა მხარს, მე ფიქრობ, რომ მათში არის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ბზარი უნდა იყოს. თუ უკვე განსაზღვრული არ არის ეს ზალა უკვე აცდენილია იმ პირველ თავისივე ღირებულებს, არ ულაპარაკო არაფერს. პირვანდელი ქართული ოცნების ღირებულებებს არის აცდენილი, ამას თუ ვერ ხედავენ, ალბათ ადამიანები არის, რომელიც ერთი შესაძლებელია იმ კოლექტიური ჩვენი ტრავა, რომელიც გვაქვს ომის ამან შეაშინა და ამ სამწუხაროდ ძალიან ზლავრი თქვენ ჟურნალისტი ხართ და იცით ამის ძალა, ამ პროპაგანდის, რომელიც სახელმწიფო ხელისუფლების მართვადი ტელევიზიიდან მოედინება და თქვენ შეგიძლიათ გაზომოთ კარგად, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ კამპანიამ, ამ პროპაგანდამ ალბათ გარკვეულ ჯგუფებში იქონია გარკვეული გავლენა და დააჯერა, რომ შესაძლებელია მართლა ომის წინაშე ვიყოთ, თუ მართლა ომის წინა ხაზზე მდგომი ქვეყანაა და რუსეთთან მუნდიმათ არის საფრთხე, მაგრამ აი ესეთი ინტერპრეტაცია ამ ომის შესაძლო დაწყების, რომ თუმცა მართლა ვარ საფრთხის წინაშე, ოღონდ ეს ომი რუსეთს კი არ უნდა დასავლეთს უნდა, სამწუხაროდ ვიღაცებში გააჩინა ესეთი განცდა. ეს ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი ალბათ არის, რომელსაც უბრალოდ რმად ჯერა და ესეთი თქვა ნეტარ არიან მორწმუნენი, ანუ ჯერათ, იმიტომ რომ უბრალოდ ჯერა და მათთვის როდესაც არ გინდა დაინახო სიმართლე, ნუ არ ხედავ და ეგ არის და. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ნაწილი ქართული ოცნების ხარდამჭერების საღაც შეხედავენ ამ პროცესს და ალბათ ერთადერთი რასაც ელოდებიან დაინახონ აი ამ პოლიტიკ კონსპექტში, სად შეიძლება მათთვის სასურველი არჩევანი იყოს და ეს არჩევანი მე ფიქრობ, რომ შეთავაზებული უნდა იყოს. ხო, აი მივედით ამ წერტილამდე, აქ ორი საკითხი მაინტერესებს. ერთი, თავად ახსენეთ, ეს არის პროპაგანდისტული გზავნილი, მთავარი პროპაგანდისტული გზავნილი ქართული ოცნების და მეორე ეს არის ოპოზიციის კონფიგურაცია ან მისი შეთავაზება ამ მომრჩევლისადმი. აი ამ პროპაგანდას, ქართული ოცნების აი ამ პროპაგანდას ოპოზიციამ უნდა უპასუხოს და საერთოდ უნდა იყოს თუ არა ასეთ დისკუსიაში, რომ საზოგადოებას აუხსნას, რომ არა აი აქ გატყუებენ ამ რაღაც აბსურდებზე უნდა ცეს ხოლმე პასუხი, თუ უნდა კონდეს იმგვარი კამპანია თავისი, რომელიც დაადგენს დღის წესრიგს საერთოდ არ შემაა იმ რაღაც სიგიჟეებში და მის განმარტებებში, არამედ ხალხს სხვა რამეზე დაელაპარაკება. და რა არის ეს სხვა რამე თქვენი აზრით? როგორ უნდა გაანეიტრალოს მან ეს პროპაგანდა? იცით, მე ფიქრობ, რომ საქმეც იმაშია, რომ ეს სხვა რამე არ შეიძლება ერთგვაროვანი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ამ ორპარტიული პოლიციან დიქოტომიიდან უნდა გამოვიდეთ. ეს პოლიციანობა არ გულისხმობს მხოლოდ ორ ორგანიზაციას. ორგანიზაციის გარდა ჩვენთან სამწუხაროდ წლების განმავლობაში და არა მარტო ამ პოლიტიკურ ეტაპზე, არამედ მანამდეც იყო ორი საკითხი. და სხვადასხვა პარტიები თუ იყვნენ ამ ორი საკითხის ირგვლივ იყვნენ ხოლმე გაერთიანებული და შესაბამისად ისინი ერთი ან მეორე დიდი პარტიის ჩრდილოეთში ექცეოდნენ, იმიტომ რომ პატარა პარტიებს და საშუალო პარტიებს არ ჰქონდა თავისი ნიშა, გარკვეული სახე, რომელიც გამოთ მათ მიცემდნენ ხმას. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური დღესასწრიგის მცირე, რა თქმა უნდა, არის პრობლემები, საერთო არის გამოწვევა მთავარი, როგორც არის ევროკავშირის პერსპექტივის დაკარგვის შანსი, ეს არის საერთო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თითოეულმა პოლიტიკურმა პარტიამ, სხვილმა გაერთიანებებმა და ხედავთ ჩვენ, რომ გაერთიანებებისკენ არის მიმდინარე ტენდენცია დღეს, უნდა შეთავაზონ მცირედით, მაგრამ თავისი განსხვავებული ნიშა, თუ რა განსხვავებაა მაგალითად დღეს უკვე ჩამოყალიბებულ, თქვა, ნაციონალურ მოძრაობას, ახალის და დროა და გირჩის ერთობას, ლეულოსა და ხალხისათვის და თავისუფლების მოედანის, ან გახარიეს საქართველოს ამ პარტიებს შორის რა თვისობრივი განსხვავება, რატო მე დიმიტრი კიტიშვილი ან გიორგი სანაიმ რატო უნდა ავარჩიოთ ერთ მეორე ან მესამე პარტია? ამაში მნიშვნელოვანი განსხვავება შეიძლება არ იყოს დიდ საკითხებში, ევროპა და ნატო და საერთაშორისო კონცეფციებში, მაგრამ შინაარსობრივ საკითხებში, როგორც არის ყოფითი საკითხები, ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური, ეს მათ რა თქმა უნდა განსხვავებული უნდა ქონდეთ და აქ მე ფიქრობ, რომ ჩემი პირადი პასუხი არის, რომ ზოგადად პარტიებმა პოლიტიკაში უნდა დააბრუნონ ისეთი საკითხი, რაზეც მთელი დასავლური დემოკრატიის საერთო კამპანია ეგება. ეს არის სამუშაო ადგილები, ან კარგი სამუშაო ადგილები. მე არ გულისხმობ, რომ ყველა მემარცხენე უნდა იყოს და ამ კუთხით ილაპარაკოს. მემარცხენეების და მემარჯვენეების ლაპარაკობა სამუშაო ადგილების შექმნაზე, ჩვენ ყველა გამოკითხვით, ხედავთ, რომ სამუშაო ადგილები ან დასაქმებულებს შორის თუნდაც დაბალი ანაზღაურება და ცუდი ყოფითი პირობები არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა და მე ფიქრობ, პოლიტიკურმა პარტიამ პასუხი უნდა გაცეს იმ უპასუხისმგებლო განცხადებებს, რომელიც მოდის ქართული ოცნებიდან, მათ შორის დასაქმების რეკორდულად კარგი მაჩვენებლისა, რომელიც რეალურად ფიქტიურია და ჩვენ
უზარმაზარი არმია ყავს ადამიანებს, რომელიც არის არაფორმალურ სექტორში დასაქმებული, ან ძალიან დაბალ ანაზღაურებაზეა დასაქმებული და თავის ელემენტარული პირობების უზრუნველყოფა არ შეუძლია, ამ ადამიანებს უნდა ველაპარაკო თუ როგორ რა გზებით, მათ შორის ევროპული ინტეგრაციის პროცესში, როგორ გაუმჯობესდება თითოეული ადამიანის ყოველდღიური ცხოვრება. ეს არის, იმიტომ ისინი თითოეული ადამიანი, რომელიც პროტესტს გამოთქვამს და ხარს უჭერს ევროკავშირში გაწევრიანებას საქართველოს, სწორედაც რომ მათ აქვს თავისი, შეიძლება ქვეცნობიერი, შეიძლება არაპროფესიონალურად ან თავისი პროფესიული პერსპექტივიდან დანახული თავისი პერსპექტივა და მომავალი ევროკავშირში და ამიტომაც უჭერს ამას ხარს და პოლიტიკურმა პარტიებმა, მე ვფიქრობ, ამას უნდა გაცემ პასუხი, შეთავაზონ ისეთი საკითხები, რომელიც მათთვის იქნება მისაღები. ანუ კიდევ ერთხელ სამუშაო ადგილების შექმნა და მათთან დაკავშირებული საკითხები უნდა დაბრუნდეს როგორც ღერძი საარჩევნო კამპანიაში და ამაზე შეიძლება აიქოს ყველაფერი. იმიტომ რომ ესაა ევროკავშირის, ხო, ჩვენ იმიტომ გვინდა რომ ევროკავშირის მოდელის კეთილდღეობა და უსაფრთხოება მიიღოთ. ამაზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ როგორ ხედავთ ამის შექმნას. კი ბატონო, ერთი საკითხი აი ესეთი, ქართული ოცნების ამომრჩეველი, რომელმაც იმედგაცრუება განიცადა ამ პოლიტიკური ძალისადმი მისი ბოლო ნაბიჯების გამო, მან შეიძლება ნაციონალურ მოძრაობას, ჩემი დასკვნით ალბათ არ მისცემს ნაციონალურ მოძრაობას ხმას, მაგრამ მან უნდა იპოვოს ოპოზიციურ სპექტრი თავისთვის სასუ მეტნაკლებად მისაღები. მე აღნიშნე კიდეც შემ შესავალ სიტყვაში, რომ იდეალური არჩევანი ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ რაღაც პრაგმატული მოსაზრებებით უნდა ვიხემძღვანელო და მეტნაკლებად მისაღებ პოლიტიკურ ძალას, მივცეთ ხმა. მე რა თქმა უნდა არ კითხავ თქვენ ვის მიმართ შეიძლება კონდეთ სიმპათია ან ანტიპათია, მაგრამ აი თქვენ როგორც ერთი ამომრჩეველი, რომელიც ამ პოლიტიკურ ძალას ადრე წარმოადგენდით, ახლა აღარ წარმოადგენთ, პოულობთ მაინც ამ სივრცეში? მიპოვია, ხო, ყოველთვის მიპოვია. მაშინ შეიძლება მე ცოტათი განსხვავებული, იმიტომ რომ მაინც ყოველთვის პოლიტიკით დაინტერესებული ვიყავი, მე პოლიტოლოგიც ვარ ასე თუ ისე და ამ ჩვენ გარკვეულად ვიცნო პოლიტექნოლოგიებს, ვიცი შიგნიდან პოლიტიკური და შეიძლება ცოტათი სხვა რიგითი ამორჩეველი გან მეტე საინტერესო ამიტომ ყოველთვის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, როგორიც ქართულ, ასე ვთქვათ, ელექტორალურ მენტალიტეტში ჩამოყალიბდა ბევრი მიზეზის გამო და ვთქვათ ამ ბოლო სამი ათწლეულის განმავლობაში, რომ მესამე პარტიებს, ეგრეთ წოდებულ შუა ძალებს, ყოველთვის უფრო კრიტიკულად აფასებენ ამორჩეულები. რატო არ ვიცი, შეიძლება ამაზე ბევრი, ვთქვათ, პასუხი გაიცეს სავარაუდო, მაგრამ ყოველთვის შეიძლება აღარ მოწონდეს ერთი მხარე, აღარ მოწონდეს მეორე, მაგრამ ყოველთვის, როცა მესამეზე არჩევანი, არა, ეს ამას ვერ შეძლებს, ეს არ ფათესეთი კარგი ვერა, თუმცა თვითონაც რო ჩაიკითხო ბევრი ადამიანი გეტყვის, რომ თუნდაც მართული პარტიის შესაბამისი კადრი არ მოწონს, მაგრამ იმის მიმართ უფრო ტოლერანტულია. მე არ ვიცი ეს ფაქტორი რამ განაპირობა, მაგრამ ჩემი აზრით და მოსახლეობის მიმართ, როცა მაქვს შანსი ამას ყოველთვის ვამბობ, რომ აუცილებლად ვეძებოთ ადამიანებში, უფრო ვიყო თვალ ღია, რა თქმა უნდა, ვიყო ძალიან მკაცრები შეფასებებში, მაგრამ იმაზე მკაცრები ნუ ვიქნებით, ვიდრე ხელისუფლების ან იმ პარტიების მიმართ, რომელიც თავისთავად ვიცი თუ არ მოგწონს, თუნდაც ამ შემთხვევაში გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულოსებს, არ მოგწონს არც ერთი. ვეძებოთ შუაში, ყოველთვის არის, დღესაც არის, უბრალოდ ეხა არ მინდა რაღაც რეკლამასავით გამომივიდეს, მაგრამ დღესაც არის 3-4 ძალიან მსხვილი გაერთიანება უკვე, რომელსაც არ პოტენციალი, რომ უკეთესი იყოს ჩემი გადმოსახედიდან და ხმებიც არ დაკარგოს. ხმებიც არ დაკარგოს, შევიდეს კაფ პასუხისგებლობის ხვიჩი ჩვენ მათი გაკეთებული სხვადასხვა ასპარეზზე საქმეების შესახებ და ჩვენ გავაკეთოთ დასკვნები და მათ მიცეთ მანდატი. თუმცა არც ესეც არის, რომ როდესაც ჩვენ მანდატს ვაძლევთ, არ უნდა ნიშნავდეს, რომ მივეცით მანდატი და 4 წლის თავზე ან 8 წლის თავზე, 12 წლის თავზე შევაფასოთ. ჩვენ ვალდებულობ, როგორც მოქალაქეს ვალდებულება გვაქვს, რომ ჩვენ ვიყოთ ამის მონაწილე, კრიტიკულები ვიყოთ თუნდაც იმ პარტიების მიმართ, რომელსაც ვირჩევთ. ეს არის, რა თქმა უნდა, ის გზა, რომელიც არის ყველა ერთ-ერთი მთავარი ძლიერი არგუმენტი აქ პოლიტიკოსების ხელში, ყველა პარტიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ მათაც ელაპარაკონ იმაზე, რომ ისინი, ხო, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ამომრჩეველი მოიზიდონ, მაგრამ მათგანაც იგრძნოს ამომრჩეველმა, რომ ერთპარტიულად ამ ქვეყანას ხელისუფლების შემთხვევაში ვეღარ მართავს ვერც ერთი პარტია, რომ ყველას მოუწევს კომპრომისი, რომ აი ყოფილი ხელისუფლება ვერ მოა მაგალითად ერთპარტიულად და ის დრო მაგალითად რომელიც წარსულში იყო, ის ვერ დაბრუნდება ვერც ერთი. პრინციპში აი ამას რამდენად არის, მე ვფიქრობ, რომ ქართულ მოსახლეობას ყველაზე მეტად რაც აკლია, ესე ძალიან გულწრფელი საუბარი პოლიტიკოსებთან. პოლიტიკოსების გულწრფელობა აკლია. მე მესმის, ობიექტური მიზეზები არსებობს, რატომ არიან პატარა პარტიები, პატარები და რატომ ვერ ვითარდებიან და ეს არ არის მხოლოდ მათი დამსახურება, მათი ბრალი. იმიტომ რომ ეს ხელისუფლებას უკვე და წინა ხელისუფლებას მაქსიმალურად ცდილობდა, რომ პოლიტიკური პლურალიზმი არ განავითარებინა, მაქსიმალურად რესურსები მოიქცია თავის ხელში.
ხელში და წვდომა პოლიტიკურ პარტიებს რესურსებზე არ ქონათ. დაფინანსება შემოწირველები არ ყოლოდა და ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ყოველთვის როგორც წესი არის ორი ძირითადი პარტია, რომელსაც უფრო მეტი ყავს ხარდამჭერები და ეს მეტნაკლებად უკვე ტრადიციული ხარდამჭერები. მაგრამ თუმცა დავინახეთ ისიც, რომ ნაციონალური მოძრაობა შედარებით უფრო ძალები გაღარიბდა მას მერე, რაც ხელისუფლებაში აღარ არის, ხო? ამიტომაც გულისხმობ, რომ პატარა პარტიებს რა თქმა უნდა ნაკლები რესურსი აქვს, ნაკლები შესაძლებლობა აქვს, რომ არჩევნებს შორის იმუშაონ, მაგრამ მათაც მეტი ესეთ გულწრფელობა და მეტი კომუნიკაცია ჭირდება საზოგადოებასთან. ესეთ მარტივი პროცესია, რომელიც ამარჩევნებისთვის გამოსწორდება. ეს პროცესია, რომელშიც ჩვენ ყველა უნდა ჩავერთოთ. ჩვენ პარტიის წევრები უნდა გავხდეთ, არა იმიტომ, რომ აუცილებლად პარტიული კარიერა გვინდა, არამედ ჩვენ იმ პარტიის წევრები უნდა გავხდეთ, რომელშიც ჩვენ ხედავთ, რომ მეტნაკლებად ჩვენთან ახლოს არის და შევეცადოთ, რომ თუ რამე არ მოგწოს ამ პარტიის შიგნიდან დავიწყოთ ამ ცვლილებებს. შეიძლება არ მოგვეწონოს და შევიცვალოთ, მაგრამ ესე მუშაობს ევროპული დემოკრატია, პარტიის წევრებზე დგას და პარტიის წევრები პარტიის ლიდერებს არაძლევენ საშუალებას და უჯანყდებიან ხოლმე, როგორც წესი ეს ჯანყი არ არის გამოსვლა და გაყოფა. ეს არის ალტერნატიული კანდიდატების დაჩელენჯება, როგორც იტყვიან იმისთვის, რომ იმათმა დაინახო, რომ ესე მარტივად არ არის. იყო მაგალითად შემთხვევა ერთ-ერთ გერმანიის ერთ-ერთ დიდ პარტიაში ერთი კანდიდატი იყო, მაგრამ 70% აიღო ხმების. ხდებით ხო, პარტიის წევრთა 30%-მა იმას ანიშნა, რომ ძალიან მიუღებელია და მარტო ერთი კანდიდატი როცა ხარ და იღებ 30%, 80-70% და 30 შენ წინააღმდეგ არის. ეს სერიოზული ნიშანი არის უკვე. ან ესეთი შიდა ტურბულენტორები ახასიათებს, ეს არის ძალიან დემოკრატიული, ძალიან ჯანსაღი და პარტიები ამისთვის უნდა მოემზადონ. თუმცა, ნუ რა თქმა უნდა, კრიტიკული არის ეს არჩევნები, ამ არჩევნებზე ჩვენ ხელისუფლება უნდა შევცვალოთ საზოგადოების ჩართულობით, ჩვენი მედიის ძალიან ინტენსიური მუშაობით, სამოქალაქო საზოგადოების ძალიან ინტენსიური ჩართულობით, რომ არ მიცეთ საშუალება გაყალბების და გაყალბების შემთხვევაში ძალიან კასრად მოვითხოვოთ პასუხი და საბოლოო ჯამში დაფიქსირდეს რეალური შედეგი. ბოლოს ერთ შეკითხვას დაგისვამთ, კიდევ მცირე შესავალს გავაკეთებთ. ივანიშვილის გზავნილებში იყო ის, რაც მის ამომრჩეველს აშინებს, ვინც ჯერ კიდევ შერჩა და ასევე აღელვებს დასავლეთთან ურთიერთობა, იმიტომ რომ არავის არ უნდა ჯერ ერთი იყოს სანქცირებული ხელისუფლების ამომრჩეველი და არავის არ უნდა თვითონ მოხვდეს ამ სანქციებში. ამიტომ ივანიშვილმა გუშინ თქვა და ეს სრულიად ლოგიკური იყო, როდესაც თქვა, რომ ჩვენ დავალაგებთ დასავლეთთან ურთიერთობას მერე, როდესაც ჯერ არჩევნებს გავაყალბებთ, რუსული კანონით შეგრჩება, მასთან ჩავხსნით ყველანაირ ურთიერთობას მანამდე და შემდეგ ჩემი პირობებით მოხდება ის მე როგორც მინდა. რა ნიშნულს მიაღწია საქართველოს ხელისუფლების ურთიერთობამ დასავლეთთან და აი ამგვარი დაპირების მიცემა თავისი ამომრჩევლისთვის ახლოს არის თუ არა საერთოდ რეალობასთან? არა, არ არის ახლოს და ხათაშორის ერთი მომენტი მინდა გავიხსენო, როდესაც მე მოვიდოდი უმრავლესობაში თქვი ესეთი რაღაცა, რომ თუ ამ საკითხს და მაშინ იყო კონსტიტუციური ცვლილებების ჩაგდების სცენარი, მე ვთქვი, რომ თუ ამ საკითხს ჩავაგდებ კონკრეტულ ლიდერებს და სახელები დავასახელე, მათ შორის ივანიშვილი, რეპუტაციულ ისეთ ზიანს მიიღებენ, რომელსაც ვეღარაძლევს ვერ გამოასწორებენ. მათ ამის მიუხედავად, რომ ჩვენ კაცრის შეფასებებს მიუხედავად, რამდენჯერმე ჰქონდათ ესეთი, ვთქვი, პირობა, შეთანხმება დასავლეთთან და პრაქტიკულად ყველა პირობა დაარღვიეს, მათ შორის ბოლო პირობა იყო, რომელსაც კანონი გამოიწვიეს და მიიღეს კანდიდატ სტატუსი და ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან აქტიური ჩარულობით, პარტნიორებთან მუშაობით მიიღეთ ეს ხარდაჭერა და პრაქტიკულად ეს კანონი ისევ შემოაგდეს და ძალიან ცუდ გამარებას ჩავაყენეთ ჩვენი პარტნიორები თავიანთ ევროპთან საუბრისას, რომელსაც გარანტია მიცეს, რომ საქართველოს სწორგზაზე დადგება. ამიტომ მე ეჭვმებარებო, რომ მათ ვინმესთან სიტუაციის გამოსწორების და დარეგულების შესაძლებლობა ჰქონდეს. ის რაც ახლა დღეს ხდება, თუნდაც ვიზიტი ამ პოლიტიკური გაერთიანების სამიზე, სადაც საქართველოა მიწვეული და არა კონკრეტულად მთავრობა, ეს არ არის, რომ ეს არ არის სიგნალი იმის, რომ მათ რაღაცის მოგვარება შეუძლიათ და კიდე თითქოს ერთის ხრივ რაღაცი მათი კონსერვატიული რიტორიკა თითქოს გავს იმ რიტორიკას, რომელიც არის ამერიკის კონსერვატიულ ჯგუფებში, იმიტომ რომ ხშირი შემთხვევაში მე მათგან კოპირებული ხომ, ცოტა უფრო არასწორად უკონტექსტოდ არის ხომ გამოყენებული და მათ თითქოს უჩენს განცდას და როგორც ვიცი ეს შიგნით ასე ვთქვათ ესეთი მითი ტრიალებს, რომ ხელისუფლებას ან ივანიშვილს აქვს კონტაქტები და კავშირები ტრამპთან და მათთან ბოლა არ არის ესე ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა საქართველოს მიმართ პრეზიდენტების ცვლილების ცვლის მიუხედავად მიდგომა არ იცვლება, შესაძლებელია ცოტათი ფორმები იცვლება, მაგრამ მაინც ორპარტიულია ხოლმე მუდამ. ორპარტიულია და კიდევ უფრო მეტი. მე საქართველოს აქტი და მეგობარი აქტი ორივე არის ინიცირებული როგორც რესპუბლიკელების, ისე დემოკრატების მხრიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთ შეთანხმებული ორპარტიული ხარდაჭერა ამ აქტს, ისევე როგორც სანქციებს, ისევე ხარდაჭერის საკითხებს, მათ შორის საქართველოს ეკონომიკური განვითარების პაკეტის შექმნაზე, რომელიც დავალებას აძლევს კონგრესი მეგობარი აქტის მიხედვით პრეზიდენტის ოფისსა და შესაბამის სააგენტოებს.
აი ამას ყველაფერს ორი პარტიული მხარდაჭერა აქვს, მათ შორის მეგობარი აქტის ერთ-ერთი ინიციატორი არის ჯო დილსონი, რომელიც ითვლება ტრამპის გუნდის წევრი. სენატში საქართველოს აქტის ავტორები, ინიციატორები არიან ჰაშინი და რიში, ძალიან საქართველოზე ესე თან აქტიურად ჩართულები საქართველოს მეგობრები, რომელიც არის მაღალი რანგის, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი განაგებენ სენატის საგარეო კომიტეტში პოლიტიკას და ორი მხარე თუ თანხდება პრაქტიკულად დავამატებ პოლიტიკას. ამას შესაბამისად არანაირი ცვლილებები მოსალოდნელი არ არის და უფრო მეტიც გონია, რომ ტრამპის გამარჯვების შემთხვევაში უფრო მკაცრი იქნება თეთრი სახის ადმინისტრაცია. აი, ერთსაც დავამატებ, როდესაც ლაპარაკი ჩინეთის პოლიტიკასთან დაკავშირებით. დიახ, ესეც საინტერესოა. ეს ვიგზენი და ეს ხათაშორის იყო სიგნალი, რომელიც ივანიშვილმა თქვა და ეს ცოტათი არ იყოს ბოდიშის მოხდას გავდა, რომ ჩინასთან ჩვენი ურთიერთობა არ განიხილოთ როგორც ჩვენი ღალატი. რაღაცა გამოჭერილი ადამიანის თავის მართლებას გავდა, მაგრამ რეალურად ჩვენ გვახსოვს, როდესაც პომპეო მაშინ ადმინისტრაციის თეთრის სახლის ანაკლიასთან დაკავშირებით თქვა, რომ თუ ფლიტ საჭიროთ რომ აშენდეს პორტი და სტრატეგიული აშენეთ, მაგრამ ეს გამოიყენეთ ჩინეთის და რუსეთის ეკონომიკურ გავლენებიდან თავის დაღწევის გზად და არაპირი. და აქვე დავამატებ ქართული ხალხის აქტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, დაემატა დანართის სახით ავტორიზაცი თავდაცვის ავტორიზაციის აქტს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს კიდევ უფრო დაჩქარდება პრაქტიკულად გარდაუვალს ხდის. უფრო მკაცრი დოკუმენტი. ეს არის ზოგადად რეზოლუცია, ეს არის უბრალოდ განცხადება, ეს თავდაცვის ავტორიზაციის აქტი, რომელიც ძალიან ფუნდამენტური დოკუმენტი. ამაზე არის მთელი თავდაცვის სისტემა აგებული ამერიკის შეერთებულ შტატებში და შესაბამისად აქ ცვლილებები. თან კიდევ ერთხელ ჰაშინი და რიში არიან ორი მნიშვნელოვანი სენატორი, რომელიც განაგებენ სენატში საგარეო პოლიტიკა. ეს ორი თუ თანხდება, ის არის გადაწყვეტილი პოლიტიკა თეთრი სახლის. დიმიტრი ცკიტიშვილი იყო ჩვენი გაცემის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.